არქიდიაკონ მამა დემეტრე დავითაშვილს, რომელიც წაიკითხავს მისი უწმინდესობის და უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორესი. ყოვლად სამღვდელოვნო მღვდელმთავარნო, მოძღვარნო, დიაკონნო, ბერმონაზონნო, ყოველნო სულიერნო შვილნო საქართველოს სამოციქულო ეკლესიისა, ღვთივკურთხეული ივერიის მკვიდრნო და ჩვენი სამშობლოს საზღვრებს გარეთ მცხოვრებნო თანამემამულენო, აღდეგინ ღმერთი და განიბნინენ ყოველნი მტერნი მისნი. ქრისტე აღსდგამ, ზეიმობს ანგელოსთა დასი. ქრისტე აღდგამ, გუგუნებენ ეკლესიის ზარები და ჩვენც მოციქულთა მსგავსად სიხარულით აღსილნი ხმობთ. ქრისტე აღდგამ, ჭეშმარიტად აღდგა. სადა არ ჯოჯოხეთო ძლევაი შენი, სადა არ სიკვდილო საწერტელი შენი, მაცხოვარმა სიკვდილითა სიკვდილი დასრგუნა და ადამი და მისი მოდგმა სატანჯველისაგან იხსნა. ცოდვათაგან დარღვეული ჩვენი სული აღადგინა და კაცთა მრავალათასწლოვანი ნატვრა აღასრულა. ადამიანის შექმნის მიზანი იმ თავითვე იყო ღმერთთან მუდმივი მყოფობა, მის განგებულებაში თანამონაწილეობა. მარადიული სიცოცხლისა და უკვდავების წყარომ ასეთივე სიკეთით დააჯილდოვა კაციც, მაგრამ შემოქმედისადმი ურჩობითა და მისგან განდგომით ჩვენმა პირველ მშობელმა მაცხონებელი მადლი დაკარგეს. მადლი ღვთისაგან მომდინარეობს და მსჭვალავს მთელ სამყაროს. იგი ყველგან არს და ყოველივეს აღავსებს. მისით მოძრაობენ პლანეტები და სულდგმულობს ყოველი ცხოველი. მაგრამ სხვა არის მაცხონებელი მადლი, რომელიც უხვად მოედინება ყოვლა წმინდა სამების წიაღიდან და ქრისტეს მისტიური სხეულიდან, ეკლესიიდან და განეფინება ადამის მოდგმას. სინერგიის აღსრულება კი ინდივიდუალურია და პიროვნების ნებაზეა დამოკიდებული. ზოგიერთნი კმაყოფილდებიან ნათლობით მიღებული მადლით და აღარ ზრუნავენ მის გამრავლებაზე. სხვანი თავისუფალინდებით ირჩევენ განვითარების საპირისპირო გზას და ბოროტის მსახურნი ხდებიან. როგორც ერთი, ისე მეორე მდგომარეობა არ მისცემს საშუალებას ადამიანს შეიცნოს ღმერთი. ამაზია ნათქვამი: სმენით მოისმენთ, მაგრამ ვერ მიხვდებით. ხილვით იხილავთ, მაგრამ ვერ დაინახავთ. ისინი უკმყოფენ თავის ნიჭსა და შესაძლებლობებს და მარადიული ტანჯვისთვის წირავენ სულს. ღვთის მსგავსება ნებისმიერ პიროვნებაში განაპირობებს სრულყოფილებისაგან მისწრაფვას. სრულქმნა კი არის ყოველი ქრისტიანის მოწოდებაც და ვალდებულებაც. იესო ქრისტე არის მაგალითი ჭეშმარიტი ადამიანისა და აქედან გამომდინარე დადასტურება იმისა, თუ რა საოცარი შესაძლებლობისა ჩვენი შინაგანი სამყარო. მაცხონებელი მადლი გვანიჭებს უნარს სნეულთა განკურნებისა, სხვადასხვა ენაზე მეტყველებისა, მრავალ სასწაულთა აღსრულებისა და რაც მთავარია, ყუდრეთით აღდგომისა, ამაღლებისა და განმრთობისა. უნდა ითქვას ისიც, რომ მართალია იესო ქრისტე ყველა დროის უდიდესი მაგალითია, რომელსაც ვერასდროს ვერავის შეედრება, მაგრამ ცალკეულ ეპოქას თავისი ავტორიტეტები, თავისი გამორჩეული პიროვნებები მაინც ჭირდება, რომლებიც ჭეშმარიტ ირწმენისა და მამულისათვის თავდადებით ხალს განამტკიცებენ და სწორი გზის მაჩვენებელნი არიან. სოფლიო მართლმადიდებელი ეკლესიის მოციქულნი და მოწამენი
ღმერთ შემოსილნი და ღირსნი მამანი და დედანი, ჩვენი დიდებული მეფენი და დედოფალნი, სასულიერო პირნი, თავადაზნაურთა და დაბალი ფენის წარმომადგენელნი, საუკუნეთა მანძილზე განამტკიცებდნენ საზოგადოებას. Ateistul periodში ისინი შეცვალა ინტელიგენციის, მუშათა კლასისა და სამხედრო პირების, განსაკუთრებით სამამულო ომის დროს მაშინდელმა რჩეულმა ნაწილმა, რომ აღარაფერი ვთქვათ ბელადებზე, რომელიც ქვეყნის ერთგვარ ზნეობრივ სახეს ქმნიდა. ჩვენს დროში კი თითოეულ გამონაკლისის გარდა ესეც მოისპო და შეიძლება ითქვას უღირსთა ზეობის დრო დადგა. ეს მდგომარეობა აუცილებლად უნდა შეიცვალოს, თუ გსურს სწორი ნაბიჯები გადავდგათ და სათანადო ორიენტირები თავიდანვე განსაზღვროთ. საერთოდ პიროვნება და საზოგადოება ერთმანეთს ასაზრდოებენ. ცალკეული ადამიანი ჩამოყალიბება, მისი მსოფლმხედველობის განსაზღვრა მნიშვნელოვანად არის დამოკიდებული საზოგადოებაში არსებულ ღირებულებათა სისტემაზე, რომელსაც ხელისუფლებასთან ერთად სარწმუნოებაც განაპირობებს. როდესაც ხელისუფლებასა და საზოგადოებას შორის სირთულეები ჩნდება, აქტიურდება პიროვნებების როლი და მათი ჯანსაღი, მტკიცე პოზიცია დიდ როლს ასრულებს მდგომარეობის გამოსწორებაში. პრობლემის სათავე უღმერთობა, ანუ უმადლობა, მადლის ნაკლებობა ჩვენ ქრისტიანებსაც გვახასიათებს, რადგან ხშირად მხოლოდ სიტყვით ვაღიარებთ უფალს, გულით და სახმით კი შორს ვართ მისგან. ამასთან ვემსგავსებით სახარებისეულ მართას, რომელიც ცდილობს მაცხოვარს მიწიური საქმეებით აამოს და ზრუნავს მრავალთათვის, უფალი კი გვეუბნება: აქა ერთი საარ სახმარ. ანუ უპირველეს ყოვლისა საკეთებელია სულიერი საქმეები და შემდეგ მიწიერი, რომელიც მხოლოდ დამხმარე საშუალებაა გადარჩენისათვის. ვინც ხორციელ ნებებსა და გულისხმებს ღვთის მადლი დათრგუნავს და თავის სულში ახალ ადამს ააღორძინებს, განთავისუფლდება ცოდვის ხწნილებისაგან, სიკვდილის მონობისა და შიშისაგან. წმინდა წერილიდან ვიცით, რომ პირველ ქმნილ ცოდვას მოჰყვა მისი შედეგი, სიკვდილი. სიკვდილს კი ჯოჯოხეთი და ეშმაკის მეობაში, ტყვეობაში გარდაცვლილ სულების დამკვიდრება. ასე გახდა სიკვდილი და ხსნება ადამიანის და მის დაქვემდებარებაში ყოფი ხილული სამყაროს ხვედრი. სიკვდილი ორგვარია: ხორციელი და სულიერი. ხორციელი სიკვდილი გულისხმობს სხეულის გაყრას უკვდავ სულთან და ამას ვერავინ გადაურჩება. სულიერი სიკვდილი კი დგება გარდაცვალების შემდეგ, თუ სული ამ ქვეყნად არ იყო დაკავშირებული ღვთაებრივ მადლთან. უნდა აღინიშნოს, რომ ცოდვასთან ერთად ადამიანის სულში შემოდის შიში. ეს ჯერ კიდევ სამოთხეში მოხდა: ადამმა დაარღვიარა მცნება, სურდა დამალვოდა უფალს და მერე გააღიარა, რომ ასე შიშის გამო მოიქცა. მანამდე მან არ იცოდა, რა იყო ეს გრძნობა. შიში განუყოფელია დანაშაულისა და ცოდვისაგან, ამიტომაც იგი ჩვენი ცხოვრების თანმდევია. ამ ქვეყნიურ საზრუნავში დათქმულ ადამიანს ეშინია სხვისი და საკუთარი თავის, ხვალინდელი დღის, უცხო გარემოსი, ტრების, ეშინია სნეულები, შიმშილის, უსახსრობის და ასე შემდეგ. მაგრამ განსაკუთრებით გაურბის სიკვდილზე ფიქრს, რადგანაც ყველაზე მეტად ეს აძრწუნებს. როგორი ძლიერიც არ უნდა იყოს პიროვნება, თუ მას არ აქვს ღვთის ჭეშმარიტი რწმენა და მთელი არსებით არ არის მინდობილი უფალს ადვილად დაკარგავს მხნეობას. გავიხსენოთ პეტრე მოციქული, რომელიც უდიდეს ერთგულებასა და თავდადებას იჩენდა მაცხოვრისადმი, მაგრამ როგორც კი საკუთარ თავს მიენდო და არაუფლის შემწევობას, მაშინვე გაცხადდა მისი ადამიანური ბუნების სისუსტე და უძლურება და განსაცდელში მყოფმა სასჯელის შიშით სამგზის უარყო ქრისტე. შემდეგ კი, როდესაც ჭეშმარიტი სინანულითა და ღვთისმოწყალებით სიმკიცის კლდეთ
აღდგარ წმენაში, მისი სიკვდილის შიში დაიძლია და პირიქით ითხოვდა მძიმე ხვედრს, თავდაღმა ჯვარცმას, ოღონდ უფალს შეერთებოდა და მასთან ერთად ყოფილიყო განუშორებლად. ვისაც სულიერი თვალი აეხირება, ხორცილ სიკვდილში შეიცნოს მარადიულ სიცოცხლეს და მიწიერ ყოფაში მარადიული სიკვდილის საშიშროებას. ამიტომაც მისთვის გადამრჩენელი ხდება შიში ღვთისა, რათა ცოდვა მოიძულოს, სიკეთეში განმტკიცდეს, სინანულის მადლით განიწმინდოს. უფლის შიში სიცოცხლის წყაროა, სიკვდილის საფრთხისაგან გამომხსნელი, ბრძანებს წმინდა წერილი. ამიტომაც ქრისტიანს აღარ აღჩინებს სულისა და ხორცის გაყრა, არამედ გარდაცვალებაში ხედავს მიწიერი ცხოვრების გამოცდის დასრულებას და ღმერთთან მყოფობის დასაწყისს. ღვთის შიში ქრება სულიერების მაღალ საფეხურზე და იგი იცვლება სიყვარულითა და ქრისტესთან ერთობით გამოწვეული ნეტარებით, ანუ იმ მდგომარეობით, რაც ჰქონდა ადამს ცოდვით დაცემამდე. ასეთი ადამიანი მოყვა საღიქვამს როგორც საკუთარ თავს და საკუთარ თავს კი ჩრდილში აყენებს. იგი კეთილგანწყობილია ახლობელთა და შორებელთა, ნაცნობთა და უცნობთა, მდიდართა და ღარიბთა, მოკეთეთა და მოძულეთა მიმართ. ღირსეულნი და სათნონი, რა თქმა უნდა, მათი თვისებების გამო უყვარს, ცოდვილნი კი იმიტომ, რომ არასწორი ქცევით თვითონვე ჯიან საკუთარ თავს და სულს ჯოჯოხეთისთვის იმეტებენ. ამიტომაც შესაბრალისნი არიან და ლოცვით შეწევნას საჭიროებენ. თავისი ქცევის მიუხედავად ყოველი ადამიანი ხილული სამყაროს გვირგვინია. ამიტომაც გაიღო ასეთი მსხვერპლი მაცხოვარმა, განკაცდა, რათა ჩვენთვის ღვთისშვილობის მადლი მოენიჭებინა და ახალ ადამიანად ცოდვებისაგან თავისუფალ პიროვნებად ყოფნის საშუალება მოეცა. უფლის სამქვეყნიური ცხოვრება ნათელი დადასტურებაა ადამიანისადმი მისი განსაკუთრებული სიყვარულისა. როგორ წყალობს იგი უძლურებს, დავრდომილებს, დამცირებულებს, როგორია მისი დამოკიდებულება ბავშვებთან, მოწაფეებთან, ახლობლებთან მიმართებაში, ასევე ავაზაკის, ზოგადად ცოდვილების და მტრების მიმართ. ყოველივე ამით მან ადამიანის მნიშვნელობა და ღირსება წარმოაჩინა. რა ისარგებელ ეყოს კაცსა, უკვე თუ სოფელი ყოველი შეიძინოს და სულითვის იზღვიოს. ანუ რა მისცეს კაცმა ნაცვლად სულისათვის ისა, ბრძანებს უფალი. ჩვენ კი რა თქმა უნდა პასუხი არ გვაქვს და არც არასწორ ცხოვრებას ვცვლით. თუნდაც ჯანმრთელობის შესახებ ჩვენი დამოკიდებულება სწორ მიდგომას საჭიროებს. რა თქმა უნდა სხეულის სიმრთელე ყოველთვის სასურველია, თუმცა დიდი შეცდომაა, როცა დიდ დროს ვუთმოთ მასზე ზრუნვას და საერთოდ არ ვფიქრობთ სულიერ სიჯანსაღეზე. თითქოს ჩვენი უკვდავი სული ჩვენი მარადიული არსებობისთვის განმსაზღვრელი არ იყოს. ბევრმა ისიც არ იცის, რომ ხშირად ავადმყოფობა ცოდვისგან მომდინარეობს და როგორც კი ადამიანი იწყებს სწორ სულიერ ცხოვრებას, მოძღვრის წინაშე ამბობს გულწრფელ აღსარებას, ეზიარება და ცოდვათაგან თავისუფლდება, ძალიან მძიმეს ნეულებათაგანაც კი იკურნება. ამასთან, ამ წმინდა საიდუმლოს ხშირად მიღებით, ფიზიკურ გამოჯამრთელობასთან ერთად მისი აზროვნება და შინაგანი სამყაროთ იწმინდება და განახლებას განიცდის. ამიტომაც ეწოდება აღსარებასა და ზიარებას საკურნებელი სულისა და ხორცისა. საერთოდ, აღსარებისა და ზიარების გარეშე ადამიანის სულიერი გადარჩენა შეუძლებელია. ვინცა მადლისგან დღემდე გაუცხოებულია, ყველას, ბავშვს, ახალგაზრდას თუ ხანდაზმულს, გეძლევათ ლოცვა კურთხევა. აუცილებლად მიიღოთ ეს უდიდესი სიწმინდე და ცხოვრების წესად აქციოთ ლოცვა და თქვენ სულზე ზრუნვა, რათა საკუთარი თავიც იხსნათ მარადიული ხსნებისაგან და შთამომავლობასაც თქვენი ცოდვები სიმძიმედ არ დაუტოვოთ. ცოდვა დაუსჯელი არ რჩება, ღვთის წინაშე კი ყველა მხოლოდ თავი დანაშაულზე აგებს პასუხს.
უდიდესი დანაშაული, რომელიც თითქმის ყველა ოჯახში ხდება, არის მუცლადრებულ ყრმათა მკვლელობა, აბორტი. მე ადრე შევეხე ამ თემას, მაგრამ კვლავ მინდა მასზე ყურადღების გამახვილება. ბოროტმოქმედის სიკვდილი დასჯა მრავალ ქვეყანაში და მათ შორის საქართველოშიც აკრძალულია და ეს კარგია, რათა ადამიანს მიეცეს ცოდვის გამოსყიდვის შესაძლებლობა. მათ მიმართ ხელისუფლებამ უნდა გამოიყენოს მკაცრი აღკვეთი ღონისძიებები, რომელიც მიმართული იქნება პიროვნების გამოსწორებისათვის. აბორტი კი არის მშოვლების გადაწყვეტილებითა და მონდომების სრულიად უსუსური, უდანაშაულო არსების საზარელი მკვლელობა და ამ მკვლელობის უშუალო თანამონაწილია ექიმიც. დღემდე დაუბრკოლებლად ხორციელდება ჩვილების ეს უმოწყალო ხოცვა და მათ აქტიურ დამცველად არავინ ყავთ, არც სახელმწიფო და არც საზოგადოება. აბორტს და მუცლის მოშლის გამომწვევ საშუალებებს კრძალავდნენ ჯერ კიდევ ძველ საბერძნეთში, ისევე როგორც რომის იმპერიაშიც. მით უმეტეს, ქრისტეს ეკლესია მას განიხილავდა და განიხილავს როგორც უმძიმეს მომაკვდინებელ ცოდვას. სოფლიოში პირველად ბოლშევიკური მმართველობის პერიოდში ათეისტურმა ხელისუფლებამ აბორტი ნებადართულად გამოაცხადა 1920 წელს. 1926 წლიდან 1945 წლამდე იგი ისევ აიკრძალა. მაგრამ დღეს, როდესაც პოსტსაბჭოთა სივრცეში, ისე ევროპაში და მსოფლიოს სხვა მრავალ ქვეყანაში იგი კვლავ ნებადართულია და მასმედიის საშუალებითა და ლიბერალური იდეოლოგიის გავლენით წახალისებულიც. ბოროტმოქმედი რომ დაემუხროს დედას, შენი შვილები დახოსე თორემ მოკლავთო, იგი ხომ თავის სიკვდილს ამჯობინებს და ეს ბუნებრივიცა. მაშ როგორ თანხმდება იგი მუსლად მყოფი შვილის წამებით სიკვდილს? მით უმეტეს, ყველამ უკვე იცის, რომ რამდენი დღისაც არ უნდა იყოს ნაყოფი, მას ისეთივე განცდა აქვს ტკივილისა, როგორიც ზრდასრულს. გაუგებარია ისიც, რომ მეცნიერებისა და ტექნოლოგიების გამვითარების ხანაში, როდესაც ყველა მიყილა ფილმი „ჩუმი ძახილი“, როგორღაც დგამს ამ ნაბიჯს მშობელი, ან როგორ აკეთებს ამას ექიმი გინეკოლოგი. ამ ცოდვის სიმძიმე იმითაც ვლინდება, რომ ხშირად აბორტი იწვევს უნაყოფობას, ნაადრომშობიარობას, ჯანმრთელობის გაუარესებას, ფსიქიკის დაზიანებას, აბორტის შემდეგ დაბადებულ ბავშვებში კი ნერვიულ გამოვლინებებს. ამიტომაც არის ამდენი დანგრეული ოჯახი დღეს საქართველოში, ამდენი მკვდრადშობილი ნაყოფი და ჩვილთა შორის გახშირებული სიკვდილიანობა. ყოველივე ეს კი როგორც ცალკეულ ოჯახებს, ისე მთელ სახელმწიფოს უდიდეს დანაშაულად აწვება. ვისაც ეკონომიური პრობლემების გამო შვილის გაჩენა არ სურს, ან სხვა რაიმე მიზეზით მუცლადრებული ნაყოფი მისთვის მიუღებელია, გთხოვთ, ნუ ჩაიდენთ ამ საშინელ ცოდვას. თუ თქვენ ვერ ახერხებთ მის გაზრდას, ეკლესია უპატრონებს მათ. როგორც ცნობილია ოფიციალური მონაცემებით, ყოველწლიურად საქართველოში 36,000 აბორტი კეთდება. რეალურად კი გაცილებით მეტი შემთხვევაა. მკვდრადშობილ ჩვილების რაოდენობა კი 1400-ამდე აღწევს. დღეს, როდესაც ასეთი მძიმე მდგომარეობა დემოგრაფიული თვალსაზრისით, ფიქრობთ, სახელმწიფომ უნდა მიიღოს სათანადო კანონი აბორტის აკრძალვისათვის. რა თქმა უნდა, გამონაკლისის შემთხვევებიც უნდა იყოს გათვალისწინებული. მანამდე კი მასმედიის საშუალებებს შეუძლიათ უდიდესი დადებითი როლი შეასრულონ და დიდი მადლიც მოიპოვონ, თუ შექმნიან სათანადო განწყობას მრავალშვილიანობის წასახალისებლად და აბორტის საწინააღმდეგო განწყობის შესაქმნელად. მთავარი სწორედ განწყობის შექმნა. განწყობის თეორია კარგად უნდა შევისწავლოთ და დავნერგოთ ჩვენ ცხოვრებაში. ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს ქვეყნის აღმშენებლობისათვის. განწყობა უნდა შეიქმნას მაგალითად სოფლის აღორძინებისათვის, ასევე საზღვრის პირა და მთის რეგიონების განაშენიანებისათვის.
რა თქმა უნდა, სათანადო ინვესტიციების მოძიებაც აუცილებელია, მაგრამ მონდომებას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. განწყობა უნდა შეიქმნას განათლების სისტემის აღორძინებისათვის, ახალგაზრდებში წიგნის კითხვის მოთხოვნილების გაძლიერებისათვის, ღრმა აზროვნების დანერგვისათვის, მეცნიერების წინსვლისათვის, სამართალდამცავი სტრუქტურებისა და ჯარის განმტკიცებისათვის, ქვეყნის ინტერესებისა და ეროვნული იდეოლოგიის დაცვისათვის. ამ სოფლად ჩვენთვის მოცემულ სივრცესა და დროში უნდა მოვასწროთ ზეცად ამყვანებელ კიბეზე ასვლა. როგორ მივხვდეთ, ვარ თუ არა ღირსეული ქრისტიანელი და დავიწყეთ თუ არა ზეასვლა? ეს ძნელი არ არის. მატერიალური აზროვნების მქონე პიროვნება ბედნიერებას მხოლოდ მომხვეჭელობაში ჰპოვებს, ჭეშმარიტი მორწმუნე კი მოწყალების გაცემაში. გამიწიერებული ადამიანი საკუთარი თავის და თავისი შესაძლებლობების მოიმედია, სულიერი კი მხოლოდ ღმერთის. მაცხონებელ წმენას მოკლებული კაცი წუთი სოფლის პატივსა და დიდებას ესწრაფის, ჭეშმარიტი ქრისტიანი კი ქველის საქმეებით სიმდიდრეს. არა ეკლესიური ცნობიერების მქონე სხვებზე მბრძანებლობს, მოწმუნე კი თავის ვნებებზე. ჩვენო საყვარელო სულიერო შვილებო, ქართველნო, აფხაზნო, ბერძენნო, რუსნო, ასირიელნო, იეზიდნო, ქურთნო, სომეხნო, აზერბაიჯანელნო, უკრაინელნო და უდინნო, წმენით მივიახლო ჩვენი უფლის ბრწყინვალე ადგომის მაცხონებელ, მაცოცხლებელ მადლს და შევიმოსოთ სიმართლის საჭურველი. რათა ვითარცა იგი ადგა ქრისტემ კვდრეთი დიდებითა მამისათა, ეგრეთსა ჩვენ განახლებითა ცხოვრებისაითა ვიდოდეთ. მაშ გავემიჯნებით საყოველთაოდ გაბატონებულ ეგოცენტრიზმს, თავის მოყვარეობას და აღმოვაჩენთ, რომ ჩვენი მთავარი მტერი სწორედ ეგოიზმია. სხვისთვის სიყვარულით აღსრულებული მსახურება კი ჩვენი გადამრჩენელი. აღმოვაჩენთ, რომ ღმერთის სიყვარული განუყოფელია მოყვასის სიყვარულისგან და ერთი მეორეს განაპირობებს. და თუ ყოველი ამა ჩვენ ცხოვრებაში რწმენით აღვასრულებთ, შევიმოსავთ ქრისტეს და ზეციურ სასუფეველს დავიმკვიდრებთ. დაითესება ჩვენი სხეული მშვენიერი და აღდგება სხეული სულიერი. დაითესება ხსნელებაში და აღდგება უხსნელებაში. დაითესება დამცირებაში და აღდგება დიდებაში. მაშ ნუ იქნება ცოდვის სუფევა თქვენს მოკვდავ სხეულში. არამედ როგორ კვდრეთი დამდგარმა, უძღვენით საკუთარი თავი ღმერთს. ქრისტე აღდგა, ჭეშმარიტად აღდგა, სიყვარულით თქვენთვის მლოცველი ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი, აღდგომა ქრისტესი 2013 წელი.